Arsebobs saidumo, romelits aragaixnas. Arsebobs daparuli, romelits aragatsxatdes. Gadatsema X-kodi, radio imedis eterši. Misha Miminoshvilitan ertad. Dacă tot sărăm și dubii să capătăm nevoie de bătăni, bucăm de zeu. Ce mi-am făcut de legat de sistemul as, grăcirea se întâmplă când se mai excodă radio medis pe de pereți și iscolul parascris când is Schweizer azez crase atunde. Ai am șoareci, droi sam șoareci, dar tot mena ragau să șoarele mă kider xovam bop musmena. Am când se mișcă pe de pereți și tu când se gled da om megaudet când se mă excodă radio imedis Facebook idan. Da, musmena tu că am când se miș eterși gasoli când se miș ugeda surate boliver. Nu trebuie să spun că toate ucnăurile gata să mă gătunze, au gata să mă zăbuiți, asta se obare, trebuie să spun că toate ucnăurile gata să mă gătunze, tauzi formati tisari culebar, am etu, israț mednaclebat s-a interesuat, da, vreau să informații o sirce și naclebi drovit, mă boholme, magaze, amaze, vă curăbe, ca mahule buli, trebuie să obrot, toate puturologie și șeucerida, da, hobit, problemis, gata ce raze, ar fi crot, mă rog, au și în toți gândi, da, să hoțură titurul. Surat იქნება 20 წლის შემდეგ პროდუქტებთან დაკავშირებით, რამე თუ სასურსათო პრობლემა უკვე საკმაოდ მძაფრად დგას და ამაზე ჩვენ დაგვესაუბრებიან და ამაზე მხოლოდ ლაბორატორიებში ჩუმად იკვლევენ და რაღაცნაირად სულ ბოლო გვერდში საინფორმაციო წყაროების თუნდაც საინფორმაციო გამოშვების ბოლო წყაროებში ან ჟურნალების ბოლო გვერდზე არის ხოლმე პატარა ინფორმაცია ამ შეხედვით და რაღაცნაირად სწორედ კიდევ ხოლმე მეორე გამოვიდები მომიტევეთ რომ ჩვენ სწორედ აი ასეთ ტიპს კარგად დებიდან მომდინარე საიდუმლო ინფორმაციის საიდუმლო არ ყოველ შემთხვევაში აი ეს თითქოს გასაიდუმლებული ინფორმაციის გაშუქებით ვცდილობთ რაღაცნაირად შეხვედროთ ჩვენს დღევანდელობას და თუნდაც მომავალს რომელიც დღეს გვარი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ. Ну როგორ უნდა როგორი კვებაზე გადავალთ მომავალში უკვე ჩვენ თქვით რომ მატლები და მწერები არის ერთ-ერთი ალტერნატივა მაგრამ იმისთვის რომ მატლები და მწერები რაღაცნაირად მიიღო საჭიროა ერთგვარი განწყობა და ამ განწყობა კომბატის მუშაობენ მოგახსენეთ ისიც რომ კალიფორნიის და ზოგადად ბრიტანეთის სხვა ანუ ამერიკაში და ბრიტანეთში და ეს ხდება ძალიან ეთ თითქოს ერთი მიმართულებით მუშაობენ სხვადასხვა ქვეყნის სამედიცინო და სამეცნიერო წრეები და უკვე დაადგინეს ის ფაქტი რომ არა მხოლოდ ყნოსვას, არა მხოლოდ შეხებას და გზნობილობას აქვს მნიშვნელობა კვების მიღების, საკვების მიღების დროს, არამედ სმენასაც. Albat gaintereset, nu aha, dro ara gokhome, gaintereset, rogori ikhmebi mokmedemen gemos receptorebze, nu mogaxsenet chasaberis aseti spilenzis instrumentebi makhvelobashi dabali khmovaneba mokmedebs kertze da khtis mas upro mtsares, kholo fortepianos an zaris eset kriala magali toni, tsanskara magali toni pirikit sipos madebs am motsemul kerts. Nu ce nu ți tu roguri sicșire, sicșire ai zurebs tu ins, aghi cos, desa tu is producte u pot cabilat, teoriul la ce nu se guzile, ne se experiment, ce nu se guzile, se amțirut, ușa cris raude, nu basa cu epșin, magram, geriti vibrație, bis gamo enebit, adamieni romni sa am, se amțire bulis, sac, șacris produs mirels, mas mui ce nu e bărbat, mi sac mod cabilia, dar nu gaușe în coșie, se zborat, მეტყოლებს იმაზე, რომ არ მხოლოდ მომავლის საკვებზე ფიქრობენ, არამედ იმ რეცეპტორებზე თუ როგორ უნდა მიიღო ის მომავლის საკვები, რომელიც არც თუ ისე კარგად გამოიყურება, იმიტომ რომ ამ მატლის განავზადებული კერძი როგორი ფორმიდან ამ უნდა მოგვათვის, მატლი მაინც მატლია, მომიტევით. Ну компаниями შესაძლოა უკვე აქტიურად იყენებენ ხმოამ გერბს ამის თქმა მინდა რომ ეს არც თუ ისე შორეული პერსპექტივა მე ამოვიკითხე ინფორმაცია რომ უკვე ერთ-ერთი ჩიპსების მწარმოებელი ფირმა მუშაობს აი შესაფუთ კოლობზე სადაც ეს ჩიპსები ინახება და რაღაცნაირად მალე უკვე გაჩნდება რაღაცნაირად აი ამ კოლობზე ერთგვარი მუსიკალური პლეილისტი ანუ სიმღერების ნუსხა რომელთაც ჩვენ შეგვიძლია შესაბამისი გემოს მიხედვით ანუ ხო ხდებით ანუ რეალობა და ფანტაზია ერთმანეს ფაქტობრივად არ ცილდება ანუ ის რაც შეიძლება ძალიან აბსურდულად მოგეჩვენოს დღეს ხვალ უკვე რეალობად იქცევა და ეს წარმოგიდგენთ ჩიპს ყიდულობ იმ ჩიპსაც ედგორი პლეილისტი აქვს შენ ირჩევ გემ
გემოს მიხედვით, ანუ როგორი გემოგინა მწარე თქვილი იმის მიხედვით, აჭირა იმ ღილაკს, შესაბამისად რაღაცნაირად ეს ვიბრაცია მოქმედებს ამ საკვებზე, სხვადასხვა ვიბრაციაზე გამახსენდა უკვე სხვა კომპანიები, სხვადასხვა მუშაობენ მაცივრების ედგვარ ახალ ტიპზე, თქვენ იცით რომ მაცივრებს ზოგადად ყველა მაცივარს აქვს რაღაცა ხმოვანება, რაღაც თავისებური ვიბრაცია, და ისინი ცდილობენ ეს ვიბრაცია გარდაქმნან იმ ხმოვანებად, რომ პროდუქტი უფრო მყარად შეინახოს, უფრო კარგი იერი ქონდეს და უფრო რაღაც ახლებურად გამოიყურებოდეს. მე მანიშნებენ ახლა საინფორმაციო გამოშვება უნდა გავიდეს, როგორც ყოველთვის არ ყოფნის დრო, თუმცა მერწმუნეთ რომ აი ამ საინტერესო ინფორმაციას ჩვენ ფეისბუქის დახმარებით მოგვასწრით უკვე სხვა ფორმით. Modit ახლა მოუსმენთ საინფორმაციო გამოშვება, შემდეგ კი ამ საინტერესო თემით დაბრუნდით კვლავ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. Მოვარგოთ X კოდი დაშიფრული X ფაილების გასახსნელად. X კოდი მიშა მიმინოშვილთან ერთად. Nu mi-a ruzit acum, eu am ce am zdavrul nebasu, ca să rot, ce am verga, vei ce-i tura neina, țină dulis, ce am zalien mokre drog, ce am istis rodau slu, ce am gada cima, tunse acu get quitrum, tu ai gulin nu dax gleba, trame tu tema, romelis, ganu, hilueli, dar ce droi simți riz gamon, pic da pire, trăși radio medisa, gada cima și excodit, cu înșe gliet, am gada cima, smosmela ce am ați erisahit, am tundat, susho a formit, anu, absolut rasho, textista, da surate bune informații sahit, după ce am închidut am gadasemis Facebook izgorze. Nu, dacă sunt tu dacce vă radcă unde beuri să apnul iconda, mă gram, ce s-a obrobit alternativul memo, alternativul coebis sistema zi, anotura, rogurșeiți uleba, coeba, oțiți lișem, de când dați toată putorologia și șericerit, dar închide verti s-a interesat o alternativă mușeau de bauque, sau se bide ria urat, i se rogurs, nu-mi screm se ocupe de moci ce s-au bars, ucă se rezolvă mușeau în Europa și mazec, Holandiași, stăteți să aflați pe subsidii bine nu am răvit așa, gama copilor care zgit chiar după dobușim max sinteticuri, anu helomuri xorci, romanii cu care mușa Holandiei vom ancule varma, guarde să aflați agar mafsos, sora ta am tarobis mir gama copilii poladi, stăxre bizdachmare bit. Mașe zlo helomuri cei cu nașacul mizgheroani, ujurde bizgan contovani, ujurde spatara masa, tu când mă găsesc nebătrân mai am heroan ujurde bizactes, camerole bizașole ba răz nașacul tor ფული ტექნოლოგიური პროცესია, თუმცა მთავარიც არის მთავარი შედეგია და არა პროცესი. Და სხვადასხვა ორიოდეთვის წინ არათუ წარმატებით ჩატარდა ეს ექსპერიმენტი, არამედ უკვე დამზადდა ასეთი კლონირებული, უფრო ზუსტად სინთეტური ხორცისგან წარმოებული ბურგერი და შესაბამისმა კომისიამ, რომ სახელმწიფო გამოყენებდა დააფინანსა და უნდა ნახოს თუ რა საკეთებს ეს ლაბორატორია, რომელსაც სახელმწიფომ სახსრები გამოაქვს და დააგემონა კიდეც ეს ბურგერი მოიწონა და ნუ არ უნდა გაგიკვირდეთ რომ ძალიან უახლოეს მომავალში საზოგადოებრივების ობიექტებში თუნდაც ჰოლანდიაში გამოჩნდეს ასეთი სინთეზური ჰამბურგერი, მაგრამ ნუ თუ გამოჩნდეს ევროპაში აუცილებლად ჩვენამდე მოახცევს და სასობით რეალურ პერსპექტივაზე გესაუბრებით ნამდვილად, რამეთ ეს დღეს ეს თემა ჩვენ ხილოს გურის, თუმცა სასაცილო ამაში არაფერია და ძალიან მალე შესაძლოა ეს სასობით რეალობა სასობით რეალური გახდეს თუნდაც ჩვენს დღემანდელობაში. Ну мне гитхат რომ ასეთი სინთეტური ხორცის წარმოებაზე უკვე დიდი ხანია მუშაობს NASA თავის საიდუმლო ლაბორატორიებში და 10 წლის შემდეგ მან ის გამოთქვა და თქვა რომ ნუ ის რა ჩვენ დიდი ხანია ვერ რასაც ჩვენ ვერ მიაღწიეთ ამ ჰოლანდიელმა მეცნიერებმა მიაღწიო, თუმცა ასევე ოქსფორდის უნივერსიტეტის მკვლევარებმა რამდენიმე დღის წინ დაადგინეს რომ ასეთი ხელოვნური ხორცის წარმოება რომელიც ეყნობა საქონლის ღეროვანი უჯრედების გამრავლებას და გამოყენებას გაცილებით მომგებიანი და ეკონომიურიაო, რაც იმაზე მეტყველებს რომ უკვე რეალური პერსპექტივა სავსებით მისი დანერგვის ზოგადად საწყობის ობიექტებში და მაღაზიებში. Ну, ასე რომ ჰამბურგერი, რომელიც ღეროვანი უჯრედებისგან გამრავლდა და შექმნა ძალიან მალე გამოჩნდება უკვე მომდენი საზოგადოებრივების ობიექტებში, მე ვამბობ აი ამ წლის პერსპექტივაზე. თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს ჯერჯერობით საკმაოდ ძვირად ღირებული სიამოვნება, რადგან საჭიროა ძალიან დიდი მასა ესეთი ღეროვანი უჯრედებისა, მე არ ვიცი ზუსტად პროპორცია რამდენი ღეროვანი
უჯრედია საჭირო იმისთვის რომ მიიღოთ უნდა 100 გრამი ხორცი, თუმცა ვიცი რომ ძალიან საკმაოდ დიდი რაოდენობა, საკმაოდ რთული პროცედურაა ძვირადღირებული, მაგრამ როგორც ამბობენ რუსების ეს მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკის საქმეა, ანუ მოხდება ედვარი ესე ტავტოლოგია რობოტ სიტყვა სიტყვით თარგმნა, ანუ ეს ტექნიკის ძელა ტექნიკი, რამე თუ უკვე ნელ-ნელა მთავარია იდეა და ტექნიკა საბოლოო ჯამში დაიხვიწება და როგორ ნუ მაგრამ ეს გასაგებია რომ ესე მოხდება. მაგრამ პრობლემა ეს არ არის, მთავარი პრობლემა უფრო კულტუროლოგიური პრობლემა ხდება და აი არანაირად არ გვეყოფნის ხოლმე დრო რომ თუმცა როგორ გვეყოფათ რომ რაცა სირვილი დაძაბული სიტუაცია და საინფორმაციო არის ჩვენი რადიოს მთავარი ფორმატი, მაგრამ ნუ კიდევ თქვამთ რომ ის რასაც თქვენ ვერ რასაც თქვენ ვერ მოისმენთ თქვენ შეგიძლიათ შეგ ზანდეთ ფეისბუქის გვერდზე რადიო იმედისა, მონახოთ იქ X კოდი ან დაუმეგობრდეთ X კოდზე, რაც ყველაზე მარტივია, დაალაიკოთ, არ მეყოს ეს სიტყვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნუ რატომაც არა, დაალაიკოთ, მოეწონოთ და ნუ ყოველ შემთხვევაში იყოს საქმის კუში იმისა, თუ რაზე იყო ლაპარაკი და რისი თქმა ჩვენ ვერ მოასწარით, ის თქვენ წერილობით წარმოგიდგებთ. მოგდოთ იმის თქმა მინდა რომ რა თქმა უნდა ეს რა ყველაფერი ის რაზე და ჩვენ კითხულობთ, თუნდაც აი ფანტასტიკური ჟანრის წიგნებში, თუნდაც აი უტოპიური წიგნის Oldus Huxley და ასე შემდეგ, ისინი იყოს ხედულობაში, სადაც აი უტოპიური მომავალია ნაჩვენები, სადაც ადამიანები სინთეტური ხორცით იკვებებიან, სადაც ადამიანებს ზოგადად არ ჭირდებათ ყובה, სხვადასხვა ჩვენ გადაცემის დასაწყისში ვთქვით, რომ არსებობენ 30,000 ადამიანი ითვლება, ანუ აღირიცხება, რომლებიც ზოგადად ვარი თქვა ამ ადამიანებმა, ვარი თქვა ამ ადამიანებმა ყובהზე, ისინი არათუ ვეგეტარიანელები არიან და არ ჭამენ ხორცს, არამედ ზოგადად არაფერს არ ჭამენ, სვამენ ხოლმე წყალს და ნუ თუ არ ვიცი ახლა როგორ იქნება, მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე რომ გადაცემა თავისით კეთდება და ზოგადად თემების წინასწარ განსაზღვრაც კი მეჭირს, რამე თუ ნუ აი ეს თემაც რაღაცნაირად საღამოს უფრო წამოტვიდნენ და ამიტომ წამოვწიე წინა პლანზე და დღეს რაღაც თავისებურად ამ თემაზე საუბრობდით. შესაძლებელია ჩვენ მომდენო გადაცემაში ვისაუბროთ აი ამ ადამიანებზე, ეგრეთ წოდებულ მზის მჭაველებზე, რომლებიც იკვებებიან მხოლოდ და მხოლოდ მზის ენერგიით. ეს არ არის რაღაცა ისეთი ლიპა მოგონილი ამბავი და რაღაცა მხოლოდ იმისთვის, რომ მხოლოდ და მხოლოდ ბულვარული და ყვითელი პრესის მკითხველთა მასა მოიზიდონ და ამით გახადონ თავისი თავი პოპულარული, ან ზოგადად ეს თემა პოპულარული, არა ნამდვილად. ნუ ჩვენ ამის მოსმენა თქვენ მოგიწევთ, მოგიწევთ არ უბრალოდ გეკნებათ ამის მოსმენის საშუალება, უბრალოდ ისღა დამჩენია ძვირფასო რადიო მსმენელებო, მადლობა გითხრათ ყურადღებისთვის, მადლობა გითხრათ რომ დამეთმეთ ეს დრო. თუმცა რა თქმა უნდა ბევრი კითხვა დარჩა, ბევრი თემა ზოგადად ნახევარიც კი არ მოწურე დროის სიმცირის გამო, მაგრამ დაიმახსოვრეთ რადიო იმედის ფეისბუქის გვერდი, დაიმახსოვრეთ X კოდი, დაუმეგობრდით ამ გადაცემას და ნუ მოისმინოთ ამ გადაცემის ჩანაწერის დასურათებული ვერსია, ან თუნდაც ვიზუალურად წაიკითხოთ ის, რაც ეთერში, რამაც ეთერში გასვლა ვერ მოახერხა და ვერ მოასწრო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისათვის და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. მოვარგოთ X კოდი დაშიფრული X ფაილების გასახსნელად. X კოდი მიშა მიმინოშვილთან ერთად.